ასე რომ ახლიდან და შეეცადონ გოლები დაგროვა. დაიწყო, დაიწყო ნოდოკოდვამ სტარტიდანვე ეფექტურად დაიწყო. ძალიან კარგი. ახოს გაიარა ყვამლი, ხმაც, უთხეც, შესანიშნავი. ყველაფერი, ყველაფერი კარგად უჭირავს. კარგად გაართვა თავ მეორე დავალებას 11-ს. მიდის იდეალურად, მიდის ჯერჯერობით. აჩქარებას ვიხილავთ. კარგი აჩქარება აქვს. ეფექტურად, ძალიან ეფექტურად მიდის. ნახოთ ბოქსი როგორ შევა. იდეალურად შევიდა და იდეალურად გამოვიდა. აბა, ეხა ფლიპერები. აქ ისეთი ყვამლი არ ვარჩანს, მე მგონი გაიარა, იყო, ყოჩა. იყო მეორე ბოქსი, იდეალურად გაიარა. მეორე ათოსას მე მგონი მოუწევს. და ბოლო ბრავო. და წაიღო. მე მგონი მაქსიმუმი უნდა დაუწერონ, ხა ამ გამოს. შეიძლება პირველ ადგილზე გადაიღო. ბრავო, შესანიშნავი იყო ნოდარ კოდუა. არტოვანებული ვარ, უშეცდომოდ გაიარა ამტელა და იმსახურა ძალიან ეფექტურად და ყველა დავალება შეასრულა. ისა დაგჩენია დავალოთ ჯიურის შეფასებას. ფაქტია რომ ეხა ყველა ვარიანტში 8 მონაწილეს შორის მოხდება და რაც ნიშნავს იმას რომ დავით შენგელია სამწუხაროდ გამოვიდა ევროტურში და რა ცოტა დაკლა დავით შენგელიას 164 ქულა აქვს და 165 ქულა აქვს გიორგი კირვალიძეს რომელიც მეორე ადგილიდან გადავა მეორე ტურში. ესე რომ ერთი BMW ამოვარდა, თუმცა მეორე ჩაჯდა მისმაგივრად. ნოდარ კოდუა. საინტერესოა ახლა უბრალოდ რომელ ადგილზე გადავა. მე მაინც გქონია რომ პირველზე უნდა გავდავიდეს. მე უძმელაზეც ძალიან ეფექტური იყო, თუმცა ერთი ხალხი თვალში ჰქონდა ნოდო კოდუასთან, ნუ